Рагавленის შენარჩუნება შეძლო ყოფილმა ხელისუფლებამ AES Telas-სა და სხვა კერძო სახელმწიფო ენერგოორგანიზაციებში. Ინტერნეტ პორტალ Forge-ის მონაცემებზე დაყრდნობით TV3 ენერგეტიკის სისტემაში არსებული სიტუაციით დაინტერესდა. Პორტალი Telas-ში მიმდინარე პროცესებს და ორგანიზაციის ხელმძღვანელი პირების თანამდებობებზე დანიშნვის ფაქტებს დეტალურად აღწერს. Ამავე ინფორმაციის თანახმად, არჩევნების შემდეგ ყოფილი ხელისუფლების გავლენა კომპანიაში კვლავ იგრძნობა, რაც ორგანიზაციის ხელმძღვანელ თანამდებობებზე ნაციონალური მოძრაობის წევრების მუშაობით დასტურდება. Информации ყოფილი ხელისუფლების კადრები მუშაობენ სახელმწიფო ელექტროსისტემაშიც, სადაც ორგანიზაციის დირექტორი ყოფილი პრემიერ-მინისტრის ნიკა გილაურის ახლო მეგობარია. Telas-სა და ელექტროსისტემაში მსგავს ინფორმაციას აბსურდულს უწოდებენ და კომენტარის გაკეთებას საჭიროდ არ მიიჩნევენ.